სიყვარული თუ გახსოვს, ვინ იყო შენი? ო, აი მე დედა. ოკეი. ხდება 2016 წელი. ნუ რეალურად ერთი კვირისნაირი ურთიერთობა იყო. გრძელი ისტორია არის, მაგრამ რეალურად ესეთი მომენტი იყო, რომ გოგოები არ მოსწონდა. სად გაიცანით ერთმანეთს? ონლაინ. მერე შეხვდით. ვანელი იყო თან. მერე შეხვდით ერთმანეთს. არა. უბრალოდ ონლაინ. აი არ შევხვდი. რატო? ეგ ანუ რეალურად ის მომენტი იყო, რომ მომატყუა იმაზე თუ ვინ მოსწონდა. ნუ ახლა ვაფშე ბიჭი ვარ, რა პრობლემა არ არის, მაგრამ ხო, რეალურად ეგრე იყო. თქვენი პირველი სიყვარული ვინ იყო? ჩემი პირველი სიყვარული იყო ერთი წითური ბიჭი იყო ბაღში. მიყვარდა ძალიან. იცოდა ამის შესახებ? მე რას ვანიშნებდი ხომ და მერე ჩუმად ვიტანჯებოდი, არ ვიცოდი იცოდა თუ არა და მერე ერთხელ შუქი ჩაქრა ბაღში და შეეშიდა და ჩემ ლეკა ქვია და ლეკასთან მინდაო თქვა და ძალიან ბედნიერი ვიყავი. არ შედგა ჩვენი ურთიერთობა, მაგრამ ეს მახსოვდა და მოკლედ მერე ჯერჯერობით არავინ არ მყარებია. საერთოდ ბაღშიც არ ყარებიათ არავინ? ქრაში? ბაღში, ბაღში. ბაღშიც არა, არ მომწონდა ბიჭები არასდროს. არ მყოლია. არავინ არ ყარებია? არასდროს? არა. ძალიან ლამაზი ხარ, რა არ ყარი. ძალიან დიდი მადლობა. პირველი სიყვარული თუ გახსოვს, ვინ იყო თქვენი? კი. ვინ იყო? სახელად სად გაიცანით? ბაღში. ყვარდით მასაც? თეორიულად, თვითონ მითხავ ბაჭი რო ვაჩუქე, დაკარგა ორ კვირაში, მაგრამ ბიჭედი აჩუქეს? 6 დღეს ვიყავი. ხო, დღემდე მახვილობს სტაბილურად სამეგობრო, ტირსამეგობრო გვაქვს და უნივერსიტეტში ერთად დავართ. იცის ხო რო გიყვარდა? კი, როგორ არა, თვითონ ეგრე ვეღარ ეგრე ვსვამ. ვა, ჩემი პირველი სიყვარული. არ მაგარია. იუმორით გადავები. ჩემაც ვაკაცმა შეარქვა ეგ. და მერე ნუ მეც სიმართლის ნაწილიც ხო არ არის მაგ ყველაფერში, რომ რაღაც შეიძლება შემდეგ განვითარდეს ცოტა. გავიზარდე არა. ჩემი პირველი სიყვარული იყო ჩემი კლასელი. დიახ, ხელი დაგვარი გახსნა. კი, მახსოვს, სხვა შორის გუშინ მომწერა. მას უყვარდით? მას არ ვიცი უყვარ თუ არა, მაგრამ ეხლა ვუყვარო. ან მაშინ არ იცოდა ამ ყველაფრის შესახებ, რომ თქვენ გიყვარდათ? მგონი უფრო იცოდა, იმიტომ რომ ვაფანატებდი. შნევდით? კი, საკმაოდ. თინე ისვრელებო, ერთი ლარი დამეეხმარებ იმენ. გადაღება გვაქვს თუ შეიძლება. აი. და ახლა თვითონ გითხრათ რომ უყვარხართ? დიახ. თქვენ აღარ გიყვართ? არა, რა თქმა უნდა, აღარ. ან ცუდი ისტორია. მადლობა ძალიან დიდი. ნახვამდის. პირველი სიყვარული თუ გახსოვთ, თქვენი ვინ იყო? მახსოვს. სად იყო? ბაღში, სკოლაში? ბანაკში გავიცანი. იცოდა ამის შესახებ რო გიყვარდათ? არა. არ გითქვა? არც ახლა არ იცის? არა. კონტაქტიც არ ქონიათ? ქონდა კონტაქტი, მაგრამ სხვა უყვარდა? სხვა უყვარდა, არა. ნუ მიყავი რა. გამოვიდა. 15-ის ვიყავი და ეს 18-ის იყო და. თქვენი პირველი სიყვარული თუ გახსოვთ, ვინ იყო? მახსოვს. ვინ იყო? მეორე კლასში ვიყავი, ჩემი თანაკლასელი. მასაც უყვარდით? კი, ძალიან. ძალიან ლამაზი იქნებოდით, დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა. მეუღლე ვინც ამყავს, ისაა ჩემი პირველი სიყვარული. რა ასაკში გაიცანით ერთმანეთი? რა ასაკში გავიცანი და ვიყავი 25 წლის. სად გაიცანით, მომიყავით რა? სამტრედიის რაიონის სოფელ დიდჯიხაიში მუშაობდი კოლეჯში და გავიცანი იქ. რამდენი წელია რაც ერთად ხართ? რამდენი წელია და 91-დან დედა. ძალიან დიდი მადლობა. 32 წელია ვართ ერთად. კარგად. უიშენო რო არ გვითქვას ერთმანეთის. ღმერთმა ისეთები ამყოფოთ მთელ საქართველოში, როგორიც ძალიან თფილად და ტკბილად, რომ ამდენი გაშორება და რაღაცა არ იყოს.